შემდეგი მიმართულება ეს არის მართვის პოლიტიკა. ყველაფერი, რაზეც მე ვისაუბრე, ამის განხორციელებისათვის საჭირო და მნიშვნელოვანია სწორი მართვა. აუცილებლად განხორციელდება მერის არსებული სტრუქტურის ანალიზი, რომლის საფუძველზეც განისაზღვრება მერიის მართვის, კოორდინაციის, ანგარიშვალდებულებისა და კომუნიკაციის ახალი სისტემა. განხორციელდება ეფექტიანი და ობიექტური საკადრო პოლიტიკა. მთავრობასთან კოორდინაციით და საკუთარ შემოსავლების ხარჯზე გაიზრდება თბილისის ბიუჯეტი. არსებული ბიუჯეტი, რომელიც დედაქალაქს გააჩნია, მერწმუნეთ, რომ ყველა იმ პროექტის განხორციელება, რაზეც ჩვენ საუბრობთ და გვაქვს დაგეგმილი, შეუძლებელია მოხდეს არსებული ბიუჯეტით. ამიტომ მთავრობასთან ჩვენ მოგვიწევს მუშაობა, რომ მოახერხოთ ბიუჯეტის გაზდა და ყველა ამ პროექტის განხორციელება იყოს შესაძლებელი მომავალი 4 წლის განმავლობაში. შესწავლილი იქნება მოქალაქეთა მომსახურების ხარისხი. გამოვლინდება არსებული ნაკლოვანებები და დაისახება მათი აღმოფხვის გეგმა. მოქალაქეთა ჩართულობა. მე მგონია, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თბილისი არ არის მხოლოდ პარტია ქართული ოცნების ან კონკრეტულად რომელიმე ჩვენთაგანი. თბილისი არის თითეული ამ ქალაქში მაცხოვრებლის, თითეული ჩვენი ქვეყნის მოქალაქის და მათი ჩართულობა ქალაქის განვითარებაში, ქალაქის წინსვლაში არის ძალიან მნიშვნელოვანი. დაიხვეწება მუნიციპალური გადაწყვეტილებების მიღების პროცესში თბილისელების მონაწილეობის მექანიზმები. დაინერგება მათი მონაწილეობის ინოვაციური მოდელი, რომლის საფუძველზე თბილისელები თავად მიიღებენ გადაწყვეტილებას საკუთარ უბნების განვითარების შესახებ. მათ ექნება შესაძლებლობა თავად გააკეთონ არჩევანი, თუ რომელი კონკრეტული პროექტია მათი უბნისთვის უფრო პრიორიტეტული.